უთენია დილამშვიდობისა. დღეს დიდი დღეა, დიდი. პირველ ადგილს ვიღებთ ბოლოდან. წავედით. დავი კახეთის სამეგრელო. რავი, ეროს მიწერა, ვერ მოეწერა გასართობი რა თუ ხო და იმა კარაოკეო. ისა უკვე არ მინდა. ამაღლებს ეს. არ მეწევ. დაწეკე. ეს უფრო კარგადაა. შეიცვა. ჩაიცვა. მოვედით შეჯიბრის ადგილზე. ჩვენი ოპერატორი მიდის გმირულ პოზიციებზე. თაზე უნდა შემოვდგე ისე. კი, აი მანდარი ყველაფერი. კასკები აფარო. ატვიორკა ვითხოვეთ და კაცმა საათი მოიხსნა და ეგ ატვიორკა. 09 009, ანუ იტი იყო. მე? თვალებით. კანაში მაგა. აი ხლა აქა ვარ, აი ამ გაუგებრობაში ვარ, რა მინდა რატო? ნუ გეშინი. ანდერძი. 2-3 ეგზემპლარი წამიღე, შეიძლება გადაკეთება დაჭირდეს. გოგოების სიურპრიზი გვაქვს ჩვენ შენახული სპეციალურად. როგორ განწყობაზე ხარ? შტურმანი გეგმავს როგორ დამკარგოს. არაფერი ისეთი თან არ გვაქვს ცხინვალშიც რომ მოვხდეთ. დავფიქრდი ახლა ხო იცი. ამის ხელში გაუხარდა. ეხლა უყურეთ. იცის რომ ამას უნდა ვაჩვენო. არა. ფეხი. სად უსვავ? ფეხი მოტყდება რანაირად აქ. სანამ ეს ჩაჯდება და გადმოვა კი გავა ერთი საათი როგორ უნდა დავიხმარო. ამენძრა კუკური. ჩააქრე ცოტა ხანი. როგორ დავქოქო მერე? ცეცხლი რო გაგეკიდოს? არ გამეკიდება. ხედეთ. ცალი ფეხი აქით აქ. რა ვქნა ვარდები ისე. არ გადავყირავდები. აი რა ჯიუტია. რატომ ანდებ თვითონ? იმიტომ რომ გზები იყო. ხო, გზები რო იყო ხომ რატომ ანდებ თვითონ? აი ეგ დაგვენძრა კუკური. იჭრი. აი, რა წაგეცი? ადგილი კი გაქვს, მაგრამ თუ დაგაწვინა მერე ნახე შე. წეღანი მისთან ამახტულა, მეჟომ და იმისთან ავრეჯგვე თავი. სახურავს რომ ჩასავარდნია იქა და ძალიან საფრთხილო არის რომ მანქანა არ გადაიყოლოს. შო, მეჟო გაგიჟდა. დავიწყე, რატო არ მეუბნები სად უნდა წავედი? თვითონ არ იცი ჯერ და შენ რა გითხრას? მიდი, საღო. ჩვენი საბედისწერო ცეპლენია. სად დაისვარე? რა ფეთხუმი ბავშვი ხარ რა? ნუ რაღაცის უფთავე მაინც შეიმჩნევა რა. ატე, ხო არა. კი, გვაქვს, მიეცი. არ ეხო კლირენსი. დებიოტკა. რა მე მაქვს? ჩამიყვანეთ რა დაბლა. ეგრე არა. აი კაცი. რა შეჯიბრით, ეს წამოსული რაღაცა თემის და. რა მანქანა ერთ წერტილში არიან გაჩერებული და რა ხდება? სად ყვინთო? აი, ეს არის პარკინგი რა. ლაფში ამოვთქულ. კაროჩე, მოიტანა გლავნი პროვოდ სამოვაცნი მანქანა და მაგ ხა მამ უღერავს. აი, მიუყვენენ რა. აი ხარ. ნინაჩკა, როგორ ახარ, ნინაჩკა? არა ვარ, კარგი. გადაბრუნდა მანქანა. არ ვიცი, პაჯეროა. მიდი. კაია. კიდე იქით. აქამდე გამოვიარე, ამის იქით არ მინდოდა? რა ვქნებ, ცეპლენი ამ გიმტყუნა. სახე ნახე. მიყვარს. როგორ ხარ? მომენატრე. თეთრი ბოლი ჩანს იქით. გეგონება რომის პაპი აირჩიესო. ვერ მithმენ, რატომ ალოდინებენ? არაფერზე დარდო, არაფერი გვიჭირს. მიდი ნანკა, მიდი! მანქანებზე მეტი ხალხი დადის ფეხით. ავი, წყდი თუ რა მოხდა, ერთ წუთი მოიწი. ვერ რომ სად გაყო თავი და რატო აგერ შენი სოლისტი წივის კივის ახლა. მითხარი, თორე გავაფრე. მიწდება. რა კაია, ტყეში ახლობლებს რო შეხვდები, ხო? დილით ხო გნახე და ეხა ვაფშე სხვა. დო. რომელიც მოკე და წავედით ახლა. მიდი მოატრიალე. აუ შენ თუ გამოგიზახი მაშინ რა ვიცი. არა, მაშინ, არა, ევაკუაცია ნასვამ ყოველს მოსახლეობას. მოდი ახლა ნელერო, ნელა, ძალიან ნელა. მე მეგონა ამა დააფინიშეს. ნანკა და ლაშა არიან. გადი! იოსებიძის ქუჩას არ უნდა გააცილო ეს მანქანა რა. აი ესე სამაჯლისოთ არის ხალხი გამოფრანჭული. მერე გადმოდით ერთი სისუფთავეზე შეგამოწმებთ. ახლა მაგაზე. ნო, საპრიზოზე შეიძლება შენც მოხვდე. შენი ემოციები. შენ ესეც მალე დამთავრდა. ცოცხალი შტურმანი. მე არ ვარ ცოცხალი. მე მგონია ჩემის დაბურავების ზომა. არ ვილაპარაკებ. დაიწყო დაჯილდოებები. კლუბი დადგება იქ. მე მგონია რომ ორი დადგება. აი აქ სად უნდა ჩავჯდე მითხარით ხა? სადა რო? ბიჭო. როგორ ბიჭო? დღეს ძალიან გაგვიმართლა მე და ვეროს, რომ მოვწყვიტეთ მანქანაზე ცეპლენია. ჯიძემ ვეღარ ამოგვაყოფინა თავი ან აჭარაში ან სამცხე-ჯავახეთში. ქერე წალკით უნდა მოვსულიყავით აი ქერე წალკით. მოგითხარი. და იქიდან ითარსებოდა, ახლოდან ითარსებოდა. იდეაში. ეს ოხერი ბავშვი ესა. და განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა ქეთოს. მადლობა ბულსებს. მადლობა რა თქმა უნდა ჩვენ მეგობრებს. მადლობა ხო.